მოსახლეობას რაც აინტერესებს, მეგრელებმა მოიგეს თუ კახელებმა, ხო? მე ვის დავუჭერდი მხარს? თქვენ მხარი ვისაც დაუჭერთ, ეგ საჯაროა, ჩანს და ჩანს? კი, ჩანს, რომ კარგი. მოდი, მე ეს ყველაფერი რატომ მოვყევი? 6 წელი ციხეში სულ საქმეს ვარჩევდი. რიგი მქონდა, აბა როგორ არის, აბა როგორ უნდა იყოს, აბა როგორ წარმოგიდგენია. დაახლოებით მართლა 6 წლის განმავლობაში ერთი 6000 საქმე მაქვს გარჩეული, ოღონდ კარგი გაგებით. მე არ ვამბობ, მე შავ საქმეებს არ ვარჩევ. კარგი გაგებით, კაცი, როცა ერთმანეთში ვერ რიგდებიან, უნდა დაждდეს ვიღაცა და დარტყას ხელი და თქვას, რომ შენ მტყვანი ხარ, მაგრამ მიძმაკაცეთ და არ გინდა დაჯექი, დაწყნარდი, ესე უკეთესია. ესე ჯობია. ახლა დღეს რა გადაწყვეტილებას მივიღებთ მე და შენ? ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ხალხმაც მიიღო გადაწყვეტილება. დღეს ადამიანებმა მიიღეს მონაწილეობა და გამოაცხადე, აბა ვინ? გამარჯვებული არის ჩვენი უსაყვარლესი ლუკა. ლუკა, აი მამაშვილულად, კაცურად, ქართულად, აი მასწავლებელს, პედაგოგს რო დაამარცხებ, აი მაშინ ხარ ვაჟკაცი. ხო და ყველა მასწავლებელი ბედნიერია, როცა მისი მოსწავლე მასზე უკეთესი რომ შვილი ჯობდეს მამასა, ის უხარია მამულსა, აი ნიჭიერია, ხო ხედავ. ათასობით რთული გადაწყვეტილება მაქვს მიღებული. ბევრი ათასობით ადამიანი ჩემი რიგებია. ერთმანეთს რო ხოცავდნენ, ისინი ჩემი რიგებია. იმიტომ რომ ჭკვიანს უსმენენ, თორე შტერს ვინ მოусმენს დღეს. ახლა ჩვენ ჩვენი საქმე ვერ გავარჩიოთ, ჩვენი საქმე ვერ დავალაგოთ. მოდი, გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ მე და შენ ისეთი, რომ მთელ საქართველოს რო მოეწონება. მოდი მივიღოთ მე და შენ. ორივე მეგრელმა, სუფთა სისხლის მეგრელებმა მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. არც კახეთს ვაწყენიოთ და არც სამეგრელოს. დარტყი! მოდი ესე გავაკეთოთ. ლუკა 1 2 3 4 5 6 7 მომაშორე ნათია. 8 9 10 ეს ლუკა, მისი დამსახურებული საჭირო. ახლა.